შენი თამაშით ხალისო სილამაზით რომ ანათებ მუსკულებს ხილად უყურებ ურთი ხომ შენი ჰობია ველოსიპედი დაფრინავ გავხარ ნამდვილი გოლია დღეს 4 წლისა გახდი გილოცავ დაბადების დღეს ყველას უყვარხარ საბადა შენი სიკეთები უკვე ჟერ იარე დიცხაში არე ღმერთი ფარადეს მაღალი ყველას გვიყვარხარ ძალიან დაიხარე და გამრავლდი Mama, gel bana, babu da derin. Ara, kayna